თბილისის აპელაციო სასამართლოში კოალიცია ქართული ოცნებისთვის გადარიცხული შემოწირულობისთვის დაჯერიმებულთა სასამართლო პროცესი გაიმართა. სასამართლომ დააკმაყოფილა აუდიტი სამსახურის შუამდგომლობა მათ დაჯერიმებასთან დაკავშირებით. ასევე ძალაში დატოვა შემოწირველი ექვსი პირისპირადი ანგარიშებისა და უძრავ-მოძრავი ქონების დაღადაღების გადაწყვეტილება. ადვოკატ შალვა თადუმაძის განცხადებით, საქმე საქართველოს სასამართლოში გასაჩივრებას აღარ ექვემდებარება. ხომ პირდაპირ ისრასაც ჩვენ გავასაჩივრეთ აღნიშნული გადაწყვეტილება, დღეს აპელაცია მიიმჯნა ამაზე, მაგრამ სამწუხაროდ გადაწყვეტილება კვლავ ძალაში დატოვა ყოველგვარი არგუმენტების, საფუძვლების და მტკიცებულებების გარეშე. სამწუხაროდ საქართველოში აღნიშნული გადაწყვეტილება აღარ გასაჩივრდება, მაგრამ აუცილებლად გავასაჩივრებთ საერთაშორისო სასამართლოში. დამაყადაღეს დიახ, ამის გამო რომ არა ჩათვლეს, რომ კანონ დარღვევაა, ჩემი ქმედება და რაში გამოიხატება, მაგათ მაიციანეს, ეგ ის სხვა მარავინ.